მავნებლები ლისის ტბაზე და სოკოვანი დაავადებები გლდანსა და დიღომში ქალაქის მწვანე საფარს საფრთხე ერთდროულად რამდენიმე ადგილს ემუქრება. ფიტო-სანიტარულ მდგომარეობას თბილისში საგანგაშოს უწოდებენ სპეციალისტები. შექმნილ ვითარებაზე კომენტარს აკეთებს თბილისის მერია. ლისის ტბაზე მწვანე საფარი მავნებლებმა სერიოზულად დააზიანეს. წერებმა, რომელსაც სპეციალისტები ტირიფის ჩრჩილს უწოდებენ, რამდენიმე ადგილას ხეებზე ფოთლები მთლიანად შეჭამეს. ორი დღის წინ როცა დილით გამოვიარე, პატარა ხეები ამის ზემოდან აგერ რაღაც 50-ამდე მეტრში უკვე იმ პატარა ხეებზეც ა გადასული და არა მხოლოდ ხეებზე, იცით, აი ნახეთ ეს ქსელები, ეს ისინი მოდებულია უკვე აბსოლუტურად გაურკვეველ ნივთებზეც. როგორც მცენარეთა დაცვის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი განმარტავს, ეს მავნებელი საქართველოში ადრეც გვხვდებოდა, თუმცა მისი ასეთი სიმრავლე არ შეინიშნებოდა. კარლო კიკოლია მავნებლის გავრცელების მიზეზებზე საუბრობს. ბოლო 30 წელია მოკლედ არ მავნებობდა, ეს ერთეული რაოდენობით იყო. ალბათ კლიმატურმა პირობებმა გამოიწვია, შეიძლება გლობალურმა დათბობაც აქვს, ძალიან ბევრი ფაქტორებია, რამაც გამოიწვია მისი მასობრივი გამრავლება. არ წარმოადგენდა სერიოზულ მავნებელს და არც ყურადღებას არ ვახცევდით არასდროს ამას. ზომები არის მისაღები, რაც შეიძლება ძრო ჩქარა. ტირიფის ჩრჩილის გავრცელება თბილისში კიდევ ერთ ადგილას, ჯიქიას ქუჩაზეც დაფიქსირდა. თუმცა ქალაქის მწვანე საფარს კიდევ ერთი არანაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა. მცენარეთა ვეგეტაციის პერიოდში წიწვოვანებში გავრცელებული სოკოვანი დაავადებებიც ემუქრება. კატასტროფული მდგომარეობა, იმიტომ რომ გლდანში, ქერჩის ქუჩაზე არანაირი ზომები არ არის მიღებული. ლისის ტბის ტერიტორია თქვენ თვითონ დარწმუნდით რა დღეში არის და ხმას არავინ არ იღებს. განვახორციელეთ 10 ობიექტის მონიტორინგი, მათ შორის ლისის ტბის ტერიტორია და სოკოვანი დაავადებები გამოვლინდა თითქმის მთელ თბილისში. სპეციალისტების განმარტებით გავრცელებული მავნებლებისა და დაავადებების პრობლემა სასწრაფო შეწამლით უნდა გადაწყდეს. ქალაქის ფიტოსანიტარული მდგომარეობისა და მავნებლების გავრცელებაზე კომენტარს ტრადიციულად თავს არიდებს თბილისის მერია.